ნაციონალურ მოძრაობას სამტრედიაში ახალი კანდიდატი ყავს ვისოლის ვიცე-პრეზიდენტის ლევან ფხაკაძის ნაცვლად პროფესიით ექიმი მერაბ ჯანელიძე პრაიმერის პრინციპით აირჩიეს. ლევან ფხაკაძის კანდიდატურა მას შემდეგ შეიცვალა, რაც ტელეკომპანია მაესტროსა და მეცხრე არხზე სიუჟეტი დავიდა, სადაც საუბარი იყო ფხაკაძის საქველმოქმედო პროგრამაზე, რაც გულისხმობდა ამომრჩეველზე სრულიად უფასო თვალის ოპერაციების გაკეთებას და სათვალეების დარიგებას, რასაც ამჟამინდელი კანდიდატი მერაბ ჯანელიძე უარყოფს. რამოდენიმე კანდიდატი იყო თავიდან დასახელებული და მათ შორის მეც. უბრალოდ აქ გადადგმული იყო ნაბიჯი პრაიმერის ჩატარების შესახებ, რომლის შედეგად აღმოჩნდა, რომ ყველაზე დიდი ქულა, ასე ვთქვათ, პოპულარობა ან ხალხის მიერ ნდობის გამოხატვა იყო ჩემს მიმართ. ეს იყო ძირითადი და გადაწყვეტი, როგორც ჩემი მხრიდან, ასევე ნაციონალური მოძრაობისთვის.